ლოკოკინის ფერმა შესაძლებელია გახდეს ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი და თანამედროვე მიმართულება ქართულ სოფლის მეურნეობაში. პირველ ეტაპზე აირჩევა ნეიტრალური pH-ის მქონე ნიადაგი. მზადდება საკვები ბაზა, სამყურა, პერკო და სხვანაირ ბალახები. სექციები იფარგლება ანტისეპტიკური ბადეებით და ეწყობა სარწყავი სისტემა, რომ ზაფხულში ნიადაგი ყოველდღე დაინამოს. მეორე ეტაპზე ინკუბატორში იწყება მაქსიმას და მიულერის ლოკოკინების შეწყვილება. სტაბილურ ტემპერატურაზე ისინი დებენ ქვირითს, საიდანაც 10 დღეში იჩეკება ლიფსიდები. 10-დან 14 დღის განმავლობაში ისინი იზრდებიან კონტროლირებად გარემოში, სანამ ღია არეალში გადავლენ. მესამე ეტაპზე ლიფსიდები გადაჰყავთ ნიადაგზე, ხის ფარების ქვეშ, სადაც იკვებებიან ნაირბალახები. შემდეგ დაბალანსებული გრანულირებული საკვებით და გახეხილი სტაფილოთი. დაახლოებით 4 თვეში მიულერის ლოკოკინა აღწევს 12 გრამამდე, მაქსიმა კი 16 გრამამდე ცოცხალ მასას. ამ პერიოდში მნიშვნელოვანია ნიადაგის ტენიანობის, ტემპერატურისა და ჰიგიენური პირობების მუდმივი კონტროლი, რათა შემცირდეს დაავადებისა და დანაკარგების რისკი და გაიზარდოს თითოეული ინდივიდის მოსავლიანობა. მეოთხე ეტაპი მოსავლის აღებაა. მიულერი იკრიფება წელიწადში 2-ჯერ, მაქსიმა 1-დღე. ლოკოკინები ინახება 5 გრადუსი ცელსიუსი ტემპერატურაზე 6 თვემდე, ხოლო 1 ჰექტარის სწორად მოვლილი ფერმიდან საშუალოდ 20 ტონა პროდუქტის მიღებაა შესაძლებელი. პირველ წელს მოგება შეიძლება იყოს 40%-მდე, შემდეგ წლებში კი სწორი მართვის, ბაზრის კულევისა და ხარისხიანი პროდუქტის შეთავაზების პირობებში 100%-მდეც მოიმატოს.